Ემიციდიის მორიგი შემზარავი შემთხვევა დანაშაული ერთ-ერთ სუპერმარკეტში მოხდა, სადაც თავდამსხმელის ყოფილი ცოლი მუშაობდა. Როგორც ირკვევა 40 წლის კაცს, რომელმაც თერჯოლაში ყოფილი მეუღლე მოკლა, ქალთან მიახლოების შემაკავებელი ორდერის გამო ეკრძალებოდა. მსხვერპლი გარდაიცვალა, ბრალდებული კი ახლა საავადმყოფოშია, მეოთხე ხარისხის დამწვრობით შოკურ მდგომარეობაში. ეკაბ ხაკაძე შემზარავი დანაშაულის შესახებ. გურამ როგორც ადგილობრივები ამბობენ მიუხედავად იმისა რომ ლეონიდე ზვიადაძეზე გაცემული იყო შემაკავებელი ორდერი ის მაინც ხშირად აკითხავდა ყოფილ მეუღლეს მარკეტში გუშინ გადიოდა შემაკავებელი ორდერის ვადა სწორედ გუშინ მოხდა მკვლელობა როგორც აქ მცხოვრები ადამიანები გვიყვებიან და ისინი დეტალებზე საუბრობენ მამაკაცს თან ჰქონდა აალებადი ნივთიერება და მან ოთახი რომელიც რომელშიც ქალი იმყოფებოდა ჩაკეტა. თავადაც მიიღო დამწრობა. როგორც მოქალაქეები გვეუბნებიან, ქალის გადარჩენა ვერ მოხერხდა, რადგანაც მათ ვერ შეძლეს კარის გაღება იმისათვის, რომ თამილა ლილუაშვილს დახმარებოდნენ. გადმოვიხედე ძირი გოგუების კივილზე და იყო უკვე ხალხი გროვდებოდა კაცი ეგდო ძირ მე მეგონა ეს კაცი მოკრა ვიღაცამ გამოვიკეცი ჩამოვედა უკვე შიგნი იყო და ძალიან დიდი დაბოლიანება და გოგო იყო შიგნი და ვერ გამოიყვანეს ეს გოგო ხმარი მივიდა გადაასხა бенზინი და თვითონ თავისი დაიწვა და ეს გოგოც დაწვა შიგნი საკითხავდა თურმე ამ გოგოს და იყო დაცილებულები და ასეთი საშინელება და ასეთი ტრაგედია დატრიალდა. Შემაკავებელი ორდერი ქონდა ამ? ქონია, ერთი თვიანი და გუშინ გასვლია ვადა. და ზუსტ დეტალებს მე ვერაფერს ვერ გეტყვით სხვას. რომ მოვედით გავიგეთ რომ ასეთი მდგომარეობა არის. დაიღუპა გოგობს, რა დამთავრდა მეტი არა. როგორ არ ვიცოდით, გადასარევი გოგო იყო ძალიან. ხშირად აკითხავდა ესე ხმარი და მაგ საკითხი საერთოდ არ ვიცი. ჩვენ არაფერი არ ვიცი, დედიკო გევიგე გვიან, ხელ ტელეფონებზე რაც აისახარ. ხმარმა დაწვაო ცოლიო და მეტი არაფერი არ ვიცი. ლეონიდე ზვიადაძეს ხეულის 70%-იანი დამწრობით ადგილობრივ კლინიკაში შეიყვანეს, ის მოათავსეს რეანიმაციულ განყოფილებაში, თუმცა ამ დილით ოჯახის წევრების მოთხოვნით გადაიყვანეს ქუთაისში დამწრობის ცენტრში. Თავიდან ვეყო ძალიან ძიმად მდგომარეობა დაახლოებით 70%-ის ფარგლებში. დამწრობა სასუნთქი გზების მათ შორის ყველა ღონისძიება რეანიმაციურ განყოფილებაში მოთავსდა. გადაყვანილი ხნა მართვით სუნთქვაზე. ნუ შემდეგ ოჯახის წევრების ასე ვთქვათ მოთხოვნით და სურვილით გადაყვანილი ხნა დილის 5 საათისთვის დაახლოებით ქუთაისში დამწრობის ცენტრში პაციენტის მდგომარეობა რა თქმა უნდა უკეთესად ძიმე იყო. მესამე-მეოთხე ხარისხის დამწრობა რა თქმა უნდა ძალიან დიდი რისკის შემცველი არის. Მომხდართან დაკავშირებით სისხლის სამართლის საქმე 11 პრიმა 119 მუხლით არის აღძრული. დღეს ქალთა მიმართ ძალადობის წინააღმდეგ საერთაშორისო დღეა. გუშინ თერჯოლაში თამილა ლილუაშვილი მოკლეს, მას 2 არასრულწლოვანი შვილი დარჩა.